საქართველო რომ მდიდარია თავისი ეკლესია მონასტრებით, ამაზე ყველა ერთხმად ვთანხმდებით. ბათუმის ყოვლადწმინდა სამების დედათა მონასტერი ჩვენი დროის საეკლესიო ნაგებობაა და თავისი ადგილმდებარეობითა და არქიტექტურით არაფრით ჩამოუვარდება ძველ საეკლესიო ნაგებობებს. ტაძარი 2015 წლის 8 ოქტომბერს გაიხსნა სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის, მცხეთა-თბილისის მთავარეპისკოპოსისა და ცხუმაფხაზეთის მიტროპოლიტის, უწმინდესისა და უნეტარესის ილია მეორის ლოცვა კურთხევით. ყოვლადწმინდა სამების ეკლესია აგებულია აჭარა-გურიის ქედის შავიზღვისპირა დაბლობის დასალური განშტოების გორაკზე, ზღვის დონიდან 400 მეტრის სიმაღლეზე, საიდანაც მშვენიერი ხედი იშლება. ტაძარი ძველი ეკლესიის ადგილზე რომაა დაფუძნებული, ამის შესახებ ცნობას გვაწვდის დავით ბაქრაძე წიგნში „არქეოლოგიური მოგზაურობანი გურიასა და აჭარაში“, სადაც მკვლევარი აღნიშნავს: „ბათუმის ახლოს, მაღალ გორაზე, დგას მაღალი ეკლესია სამებისა, ჩამოვარდნილი გუმბათით“. სამების ეკლესია 1875 წლამდე უვნებელი ყოფილა, მაგრამ 1867-68 წლებში რუსეთ-თურქეთის ომის დროს ოსმალებს აუფეთქებიათ. დღეისთვის მიმდინარეობს სამების ყოვლადწმინდა სამონასტრო კომპლექსის კეთილმოწყობა, რომლის ქტიტორი შალვა ბრეუსი გახლავთ. ყოვლადწმინდა სამების ტაძრის საკურთხევლის კონქს ამშვენებს ძმები ბაკურაძეების ხელით შესრულებული ღვთისმშობლის მოზაიკური გამოსახულება. აღმოცენებული ვიცით, რომ აქ ადრე ყოფილა პატარა ტაძარი სამების სახელობისა, რომელიც შემდეგ უკვე რუსეთ-თურქეთის ომის დროს აუფეთქებიათ თურქებს. ეწოდა ეს ტაძარი ბათუმის მარბულა. თვითონ ეს ტაძარი შენდებოდა 14 წელიწადზე, ანუ საფუძველი ჩაეყარებოდა ეს პროცესს. საფუძვლის კურთხევას ესწრებოდა საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი, ასევე ელადის და სხვა ბერძნეთის საბერძნეთის მიტროპოლიტი ქრისტოდულოსი და წმინდა სამების წერილები. რაც შეეხება მარჯვენა მხარეს ჩემს და ეს ხატი არის ღვთისმშობლის ივერის ღვთისმშობლის ხატი, ათონის მთიდან დაწერილი არის 1911 წელს. როგორც ვიცით, ვინმე მონაზონი ინოსათვის ათონის მთაზე იოანე ღვთისმეტყველის სახელობის სკიტში, ამიტომაც არის ხაზზე გამოსახული ეს ერთგვარის იოანე ღვთისმეტყველი, ხოლო მეორე მხარეს არის წმინდა ნინო. როდესაც ჩამოვარდნეს ბათუმში საკათედრო ტაძარში და 5 წელიწადია რაც ამოგზავნებული არის ჩვენს მონასტერში და ესეც ითვლება ეს ხაზი მონასტერის ბათუმის მარკად. სამონასტრო კომპლექსში შედის აგრეთვე წმინდა პეტრე მოციქულის სახელობის ტაძარი, რომლის კეთილმოწყობა უკვე დასრულებულია. აქაც ადვილი ამოსაძნობია ძმები ბაკურაძეების ხელით შესრულებული წმინდათა მოზაიკური გამოსახულებები.